Borjomis number Meshvide Sarchevno Ubans Eutos Missis Khamzvanelis Umrada Khmismitsemis Proceduras Adgilze Daaguirda. Საერთაშორისო ორგანიზაციას ბორჯომში ორი გრძელვადიანი და შვიდი მოკლევადიანი დამკვირვებლების ჯგუფი ჰყავს. რაც შეეხება შეფასებებს, ამის შესახებ ისინი ოფიციალურ განცხადებას თვალ გააკეთებენ. გამარჯობა. We represent the 20 გრძელვადიანი დამკვირვებლები აკვირდებოდნენ როგორც წინასაარჩევნო კამპანიას და მედიის მუშაობას, ასევე კენჭისყრის მიმდინარეობას. თვალს ვადევნებთ ბორჯომში ყველა საარჩევნო უბანს. იყო თუ არა დარღვევები არჩევნების მეორე ტურზე, ამის შესახებ ოფიციალურ განცხადებას სწორედ მაშინ გავაკეთებთ, როცა ყველა ინფორმაცია შეგროვდება.